რამდენიმე წლის შემდეგ შეიძლება გავასამართლოთ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი იმის გამო, რომ მან შეიწალა ის ადამიანები, მაგალითად პოლიციელის კვლელი, გამოუშვა გარეთ, მათ შორის ადამიანები, რომლებიც პედოფილიაში იყვნენ ბრალდებულები და ასე შემდეგ. გამოდის, რომ რამდენიმე წლის შემდეგ ჩვენ იგივე უნდა ვიხილოთ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით და ძალიან ბევრმა თქვა და მეც იგივეს დავამატებ, რომ ბიძინა ივანიშვილი, რომელიც იყოს მსგავს მდგომარეობაში, ზუსტად ასე ხმამაღლა ვიყვირებ და ზუსტად ასეთი მკაფიო ვიქნები.